Andruski prezidenti kartei tagebul valdebulebebze da teknikur mtavrobaze opozitsionerebs mesame sektoris tsarmomadgenlebs da politikis analitikosebs esaubreba. Am temebze orbelianebis sasakhleshi dilidan shekhvedrebia. Rezidentsiastan Nuca Bakhutashvili mushaobs, romelits am temaze saubars agzelebs formulas pirdapir etershi. Diahluka prezident ma consultatsiebi uke daasrula man sul chota khnis cin datova atonelis rezidentsia is shekhda opozitsioner kal liderebs da aseve atonelis rezidentsiastan gamochnen eka gigauri da gia khukhashvilits sasaubro mtavari tema iqo salome zurabishvilis viziti evropashi da man am viziti shedegebi gauziara mesame sektoris tsarmomadgenlebs opozitsionerebsa da analitikosebs khoqnis mtavari interesat ki klav dasakha eurointegra ისკენ დაბრუნება. საომე ზურაბიშვილის თქმით უდიდესი არის დაინტერესება დასავლეთიდან, რომ 26 ოქტომბრის არჩევნები ჩატარდეს 7 და 3 მართლიან გარემოში. ამასთან საუბარი იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ იქნება პრემიერობის კანდიდატი, ოპოზიციონერი ლიდერების თქმით არ ყოფილა და ამას არავინ ადასტურებს. საომე ზურაბიშვილი გააგრძელებს კონსულტაციებს ოპოზიციონერ ლიდერებთან უკვე ორშაბათიდან. Prezidenti imqopeboda Evropashi, mets imqopebodi Brusselshi, Evropis Sakhalkho Partiis politikur assambleaze da shemdeg saparlamento assambleaze, EU-to saparlamento assambleaze Dublinshi, ase rom chven gavtsvalet chveni vizitebis dros miqebuli gzavnilebi evropelebisgan, romlebits adasturebem prezidenttan, isove rogorc chventan, rom Evropis kari ghia Sakartvelostvis da rom dges ertadert dabrkoleba Sakartvelos ევროინტეგრაციის პროცესში წარმოადგენს ბიძინა ივანიშვილის ქართული ოცნების ხელისუფლება. ჩვენი ამოცანა არის ეხლა, რომ შვიდ და წყნარად ეს ცვლილება განვახორციელოთ. შესაბამისად, ამ ყველაფერში პრეზიდენტის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის ჩამოვიდა ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტიდან. ჩვენ ნახეთ საჯარო განცხადებებში, თუ რა მასშტაბის მხარდაჭერა აქვს საქართველოს, როგორც სახელმწიფოს და მეორეს მხრივ, როგორ მკაფიოა, მკაფიო არიან ჩვენი პარტნიორები ქართული ოცნების არადემოკრატიული ქმედებების მიმართ. ამიტომ ჩვენ ამ პერიოდში მოგვიწევს პრეზიდენტთან ბევრი საკითხის კოორდინირება, არჩევნებისთვის მზადება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო აკვირდება კოალიციურად 26 ოქტომბრის არჩევნებს, ჩვენ სადამკვირვებლო მისიას ქვია ჩემი ხმა და შესაბამისად მას აინტერესებდა რა გეგმები გვაქვს, რამდენი დამკვირვებელი გვექნება, როგორ ვაპირებთ ხმების დაცვას. ის მუშაობს ჩვენი ევროინტეგრაციის, ესე რომ ვთქვათ, გაგრძელების კუთხით, იმისათვის რომ ეს დეგრადაციის პროცესი ურთიერთობებში ევროკავშირთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან რამინაირად შეაჩეროს და საკმაოდ წარმატებული ვიზიტი იყო, უბრალოდ მან მოყვა ამის შესახებ. საომე ზურაბიშვილი, როგორც უკვე გითხარით, კონსულტაციებს ოპოზიციასთან ორშაბათიდან კვლავ გააგრძელებს. მანამდე კი ოპოზიციონერი ლიდერები აცხადებენ, რომ საომე ზურაბიშვილის როლი 26 ოქტომბრის არჩევნებში იქნება გარდამტეხი, რადგან მას აქვს როგორც ნდობა საზოგადოებიდან, ასევე საერთაშორისო პარტნიორებისგან. მადლობა, ნუცა ბახუტაშვილი საუბრობდა ფორმულას პირდაპირ ეთერში.